Armazanashvili Ilya, 22 წლის, თბილისი. ვისთან ერთად ხარმოსული? ჩემ ძმასთან. დუეტია, ძმური? კონკრეტულად მე გამოდი ვარ. ილია ესე, ლუკა უბრალოდ გულშემატკივარია. კი. რა უნდა იმეორო? Jetis are you gonna be my girl? აი ხო, ესეთი სიმღერაა. ალბათ მე გოგოს ვკითხავ მე ჯერ არ გადამიწყე. არ ყავს გოგო. არმადა, სუპერ ბიჭები ხართ, ძალიან მიხარია რომ მოხვედით და თუ იცით, შენ იცით. გამარჯობა. გამარჯობა. როგორ ხართ? ყველაზე კარგად, თავად? კარგად. რა მაგარია, პირიქით უნდა ყოფილიყო, ჩვენ უნდა გვეკითხა და თავად გკითხეთ. დაგასწარეთ. დაგასწარეთ. დაგასწარი, აბა გითხარი რა ქვია? არმაზანაშვილი ილია. ილია. 22 წლის. მარტო ხარ მოსული? მეგობრებთან ერთად. მეგობრებთან ერთად. სად არიან მეგობრები? აქაც არიან ალბათ. ციგნითაც არიან. ძალიან კარგი. და რას გიმღერებ? Jetis are you gonna be my girl? სად ხარ? რა თქმა უნდა. წარმატებები. მადლობა. Man, come with me because it looks so fine. They really wanna make it mine. Say it looks so fine. They really wanna make it mine. Big black boots, long blonde hair. She's so sweet, bitter. დაბშვიდი დაწყნარდი, ეხ ცოტაღო, ძალიან არ დაგიწყნარდე. სად იმალებოდა ეს ამდენი ამბავი ამ ადამიანში? დედა ილია. ამ სახტამდა. რა გითხარი ილია, იცი, ეს შენი მეგობრები იყვნენ თუ რა იყო? ჩემი ძმა. შენი ძმა. ლუკა არმაზანაშვილი. აი მესმის ძმობა. ე გამობანცავდა. აი ძმა. აი. ჰეი. ძალიან საყვარელი ძმები არ არიან? გავგიჟდეთ. ძალიან მაგარი ძი ხარ. ორივე მომწონს. ერთი მღერის და მეორე ცეკვავს. აი შენ. ისე. აუ, გოგო. ყოჩა. ყოჩა. მადლი. ყოჩა ილია! 3 მილიონი კი. მადლობა. 3 მილიონი კი. აღარა მე უსროლამ. დროები. ა? მათო შენი კი უნდა ესე კი? ჩვენს გეტყვით რა? კარგი. ჩემგანაც კი.
რომელი კი იყო ეგათ ამ და რომელი კონკრეტე? ჩემგანაც. ჩემგანაც რა თქმა უნდა. დაასაყალობი. ძალიან მაგრები ვიყავი. დროებით. ბრავო. დაამაგარი ბიჭო, გადარეული იყო. თანია გადახტა გადმო. ძალიან კარგი. იო, გადახია, ხმა აქვს ფანტასტიკა. ვაუ! გილოცო, გილოცო.